ვინაიდან გამოზამთრებისთვის მზადდება დაკავშირებულია იმასთან, რომ სეზონი დამთავრებულია და მეფუტკრეს შეიძლება შანსიც კი არ კონდეს, რომ შემდეგ კიდევ ერთხელ გახსნა სკა, მან უნდა გამოიყენოს ეს შანსი და ამ პერიოდში მოახდინოს დამუშავება ტკიპების საწინააღმდეგოდ და მოაცილოს ეს პარაზიტი. Ამიტომ სწორედ ამ პერიოდისთვის ეს ჩვეულებრივი და გეგმიური ღონისძიება შეიძლება იყოს. Როდესაც ვხედავთ, რომ სკაში ფუტკრები ჩარჩოზე საკმაოდ მშვიდად ცხედან და ფუტკრების რაოდენობა დიდია, ეს მეტყველებს იმაზე, რომ მათ ზედაფუტკარი წესი ტყავთ. Იმიტომ ზედაფუტკარი რომ ყოველდღე კვერცხს ვინდადებდა და საიდან გამოიჩეკებოდა. Თუ დღეს დავამუშავებთ ტკიპის გარკვეული რაოდენობა 8 კილოს გულისხმობთ, დარჩენილი იქნება დამალული იქნება ამ ბარტყში და როდესაც ჭუპრები გამოიჩეკებიან ეს 8 ტკიპებს მათ გამოყვებიან და იზოლებული იქნებით ხელმეორედ შევწამლოთ. Მე პირადად ასეთ შემთხვევაში შეწამლას უბრალოდ გადავდებ, ვინაიდან ვიცი რომ დაახლოებით 10 დღეში ეს ბარტყი აქ აღარ მეყოლება, ყველა ჭუპრი გამოიჩეკება და დაახლოებით 10 დღეში შევწამლავე ერთჯერადად ბაროკომით ან მისი მსგავსი ტიპის პრეპარატით. Თუ კი დავრწმუნდით, რომ სკაში არ არის ბარტყი, შეგვიძლია ერთჯერადი შეწამლით შემოვიფარგლოთ. Შეწამლისათვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ასეთი მუყაოს ფირფიტები, ბაროსტოპი, რომელიც ახლა ფუტკრებში ძალიან პოპულარულია. Მაგრამ ზამთარში მაინც და მაინც დიდი ეფექტურობით ეს არ გამოირჩევა, მაღალ ტემპერატურაზე უკეთესად მუშაობს, ვიდრე ცივ პერიოდში. Არის ასევე ვაროკომის ტიპის პრეპარატი, ან ვაროკომი თუნდაც, რომელიც წყალხსნარის სახით მზადდება და წყალხსნარის სახით შეიძლება გამოვიყენოთ. შეიძლება ერთჯერადი შეწამვით, მთელი პრობლემა მოხსნათ. რაც გამოიხატება ჩარჩოებს შორის ამ ხსნარის ჩასხმით. აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება ცვილის დაშენებებს ჩარჩოს ზედაპირზე და მოვაცილოთ ისინი, რომ ისინი დამათბუნებლის განთავსებაში შეგვიშლიან ხელს და ასევე შეწამვის პროცესშიც. დაახლოებით 10 მილილიტრი პრეპარატი არის საკმარისი თითო ჩარჩოზე. Ну, ამ შემთხვევაში ოჯახს უნდა დაიხარჯოს დაახლოებით 70-100 მილილიტრი, მეტი არა.